ეს ბრძოლა, ესე ამბობენ მამები, სადამდე უნდა ვიბრძოლოთ, სადამდე უნდა ვაიძულოთ საკუთარი თავიო. და მამები ამბობენ, სანამ ლუსმნის ხმასო გაიგონებო, შენ ვინ გაიგონებს მაგას, მაგრამ კუბოზეო, სანამ დააჭედებენო ლუსმასო. ხო, აი მანამდე უნდა იბრძოლო და აიძულო თავის სათნოებისთვის. ასეთი სათნოება, რომელზეც ამბობენ, ყველაფერს დავკარგავთ, ჯანმრთელობას დავკარგავთ, სიმდიდრეს მოყვარავენო, მეგობრები გვიღალატებდნო, ოჯახის წევრები ზოგ შეგვაქცევ, ასე შემდეგ, სამშობლო გვიღალატებსო, თემცა ყველაფერი შეიძლება დავკარგო. ლოცვასო, ვერავინ, ვერასდროს ვერ წაგვართმევს, თუ ადამიანი ამას მოისურვებს. ესე იგი, ერთადერთი სათნოება ყოფილა, რომელსაც ვერავინ ვერაზოს, ვერანაირ ლოგინზეც იყო დაწევლილი.